ღირსის სვიმეონ მესვეტე საკვირველმოქმედი 521 წელს ანტიოქიაში კეთილმსახურ ოჯახში დაიბადა. მამამისი იოანე წარმოშობით ედესელი ყოფილა, მაგრამ მშობლებს ბავშვობიდანვე ანტიოქიაში წაუყვანიათ. წმინდა სვიმეონის დედა მართა ანტიოქიაში დაბადებულა. მას ბავშვობიდანვე მონაზნობა უნდოდა და ქორწინებას ეწინააღმდეგებოდა. ოჯახებმა, როდესაც იოანესა და მართას დაქორწინება გადაწყვიტეს, გოგონა წმინდა იოანე ნათლისმცემლის ტაძარში გაიქცა და უფლის წინამორბედს შეევედრა, მისთვის მომავალი ცხოვრების გზა ეჩვენებინა. წმინდა იოანე საკვირველი ჩვენებისა და მის განკურთხევის მიღების შემდეგ მართა დაქორწინებას დასთანხმდა. ასე შეიქმნა წმინდა ოჯახი, რომელმაც მსოფლიო მართლმადიდებელ ეკლესიას ერთ-ერთი უდიდესი წმინდანი ღირსი სვიმეონ მესვეტე აჩუქა. ის არის როგორც ძალიან ბევრი წმინდა მამა სიყრმიდანვე გამორჩეული, დედას ეუწყა, რომ იშვებოდა სვიმეონი და რომ იგი იქნებოდა აი ამ გზის და სულიერი ცხოვრების აღმასრულებელი, რასაც ქვია მოღვაწეობა, რასაც ქვია მეუდაბნოება. მისი შობის შესახებ დედას ეუწყა იოანე ნათლისმცემლის მიერ, რაც შეეხება მის ნათლობას, ეს აღესრულა უფრო მოგვიანებით, 2 წლის ასაკში მოინათლა იგი და ეს განაპირობა იმან, რომ კათაკმეველთა შესახებ სწავლება და ზოგადად ნათლობის შესახებ ჩამოყალიბებული სწავლება ჯერ კიდევ არ იყო, რომელსაც ჩვენ გვაუწყებს წმინდა გრიგოლ დიოლოგოსი, რომ ამბობს, რომ ნუ დააყენებთ ყრმას სულიწმინდის მადლისაგან და რაც შეიძლება მალე უნდა იყოს იგი ნათელღებული და აი ამ ნადრეო ნათლისღებაში იგი გულისხმობს მე-40 დღეს. ეს წესი ჯერ კიდევ არ იყო მკაფიო ჩამოყალიბებული ეკლესიის წიაღში, ამიტომ მის ცხოვრებაში გვხვდება ამგვარი მაგალითი, რომ იგი უფრო მოგვიანებით 2 წლის ასაკში მოინათლა. პატარა სვიმეონის ოჯახი ბედნიერად ცხოვრობდა მანამ, სანამ ანტიოქიას თავს დიდი უბედურება არ დაატყდა. ერთ დღეს 5 წლის სვიმეონი დედასთან ერთად ტაძარში სალოცავად წავიდა. სწორედ ამ დროს ანტიოქიაში მიწა იძრა და ქალაქი ნანგრევებად ექცა. მიწისძვრას წმინდანის მამა იოანე მსხვერპლა. ეკლესიიდან გამოსულმა დედაშვილმა არეულობაში ერთმანეთი დაკარგა. პატარა სვიმეონი ერთმა ღვთისმოსავმა ქალმა შეიფარა. ნეტარი მართა ვაჟს 7 დღე ეძებდა, ეშინოდა, რომ ისიც მიწისძვრის დროს დაიღუპა. მაგრამ ქალს წმინდა იოანე ნათლისმცემელი გამოეცხადა და შვილის ადგილს ამყოფელი განუცხადა. ამის შემდეგ დედაშვილი ანტიოქიის გარეუბანში დასახლდა. იქ პატარა სვიმეონს უფალი იესო ქრისტე რამდენჯერმე გამოეცხადა და ასკეტური ცხოვრებისკენ მოუწოდა. ამ ხილვების შემდეგ წმინდანი სულიწმინდის მადლით აღივსო და სრულიად მარტო უდაბნოს გზას დაადგა. ამ დროს იგი მხოლოდ 6 წლის იყო. პატარა სვიმეონმა გარკვეული ხანი მარტოობაში გაატარა. შემდეგ კი ნათლით მოსილმა ანგელოზმა ერთ განმარტოებულ მონასტერში მიიყვანა, რომლის წინამძღვარი აბა იოანე სვეტზე იყო დაღუდებული. მან სასწაულებრივი გამოცხადებით იცოდა, რომ მონასტერში ღვთივრჩეული ყრმა მივიდოდა. აბა იოანემ ბიჭი სიხარულით მიიღო. სულიერი სიხარულით ახსავსე იყო მათი ერთობა და მათი შეხვედრა. და გარკვეული მოღვაწეობისა და დროის შემდეგ ასევე მონასტრის წინამძღვრისაგან მან მიიღო კურთხევა, რომ მისის დაყუდებულიყო სვეტზე და საზმოში მყოფ ბერებს მიეცათ კურთხევა წინამძღვრისაგან, რომ სვიმეონისათვის ახალი სვეტი მოსაგრეობის ასპარეზი, ახალი ასპარეზი აღეშენებინათ მისთვის. პატარა სვიმეონი ჯერ ბერად აღკვეცეს, შემდეგ კი აბა იოანემ ყრმა ბერი სვეტზე თავა დაიყვანა. წმინდანი ამ დროს მხოლოდ 7 წლის იყო. თანამედროვე ადამიანი ამას ვერ გაიგებს, იმიტომ რომ სხვა საკვები იყო ჯერ ერთი იმ დროს. სხვა პერიოდი იყო, სხვა დრო იყო. გარდა ამისა, როგორც აღნიშნეთ, ნათლისღებასთან დაკავშირებული სწავლა მოძღვრება, განსაკუთრებით წმინდა გრიგოლ დიოლოგოსის უწყება კათაკმეველთა შესახებ, კიდევ ერთხელ ხაზგასმით წარმოაჩენს იმას, რომ ნათლისღების კონკრეტული დრო და თარიღი განსაზღვრული არისო. ეს და სხვა მრავალი გარემოება მიგვანიშნებს იმაზე, რომ აღკვეცის ასე ვთქვათ, დროც არისო ჯერ დადგენილი, თუ რომელ ასაკში უნდა ყოფილიყო აღკვეცილი ადამიანი, რამდენი ხანი უნდა ყოფილიყო მორჩილებაში და მონასტრული ცხოვრებისათვის მზაობას როდის გამოავლენდა იგი.
ამიტომ ინდივიდუალურად ხდებოდა აი ამ ასე ვთქვათ ღვაწლში შედგომა ადამიანისა იმ დროისათვის და როდესაც ადამიანი იყო მომწიფებული საამისოდ და მას ჰქონდა შესაბამისი ძალა სულიერი ხდებოდა მისი აღკვეცა. ასევე წმინდა სვიმეონის ცხოვრებაში ვიცით რომ ნაადრევ ასაკში ძალიან პატარა ასაკში შეიძლება ითქვას მოხდა მისი აღკვეცა, მაგრამ ეს ასევე განაპირობა იმან, როგორც უკვე ვთქვით, რომ ისტორიული და ეპოქალური ფონი იყო სხვაგვარი და გარდა ამისა მას პიროვნულად ჰქონდა მზაობა საამისო და როგორც წმინდა გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში აღწერილი, ის იყო გონებით მოხუცებული, შეიძლება ყოფილიყო ახალგაზრდა ან ყრმა ან ჭაბუკი ასაკით და მისი ასე ვთქვათ წლოვანებით, მაგრამ შინაგანი და სულიერი მდგომარეობა აბსოლუტურად სხვაგვარი იყო მისი. პატარა სვიმეონის სულიერად სწრაფად იზრდებოდა. იგი მკაცრად მარხულობდა და მთელ დღეებს მდუმარებაში ატარებდა. განსაკუთრებული მოღვაწეობისთვის უფალმა თავისი რჩეული კურნების ნიჭით დააჯილდოვა. მოგვიანებით სელევკიის ეპისკოპოსმა და ანტიოქიის ეპისკოპოსმა მას დაასხა დიაკვნად ხელი და აი ამ დიდი ღვაწლის კვალობაზე მას მიეცა მრავალი ნიჭი და მრავალი სათნოებით აღივსო იგი და ერთ-ერთი ნიჭი იყო კურნება და წინასწარ ჭრეტა. წინასწარ ჭრეტის დროს მან მრავალი რამ აუწყა წინასწარ ანტიოქიის მკვიდრსაც, მკვიდრ ადამიანებსაც და ასევე ეკლესიის წიაღში მყოფ ადამიანებს. ანტიოქიელებს აუწყა, რომ მოსალოდნელი იყო მიწისძვრა და ამის გამო უნდა შეენანებინათ მათ თავიანთი ცოდვები. ასევე ანტიოქიის ადგილობრივ ეპისკოპოს ეფრემს აუწყა მისი გარდაცვალების შესახებ და სხვა ეპისკოპოს აუწყა, რომ ისიც გარდაიცვლებოდა, მაგრამ ეს გარდაცვალება იყო ღმერთის მიერ დაშვებული მისი უმოწყალობის გამო. 11 წლის სვიმეონმა უფრო მაღალ 40 საფეხურიან სვეტზე ასვლა და თავისი მოღვაწეობის კიდევ უფრო გამკაცრება გადაწყვიტა. რაც შეეხება ამ განსაკუთრებულ ფორმას მოღვაწეობისა, რომელსაც ჰქვია მესვეტეობა, არის უმაღლესი, ერთ-ერთი უმაღლესი ღვაწლი, რომელიც რა თქმა უნდა მონაზვნურ ცხოვრებაში არის და საერო ცხოვრებაში შეუძლებელი ამის აღსრულება, მაგრამ არა მარტო საერო ცხოვრებაში, არამედ მონაზონთა შორისაც ყველა ვერ არის მწირთველი ამ ღვაწლისა, იმიტომ რომ მესვეტეობა არის განსაკუთრებული ღვაწლი ჯერ იმის გამო, რომ ასე ვთქვათ, ღიაცის ქვეშ უწევდა მოღვაწეს მყოფობა, მეორე იმის გამო, რომ უკიდურესად ასკეტური იყო მათი ცხოვრება და კვების რაციონი ამავდროულად და ასევე იყო კონკრეტული ადგილით, ასე ვთქვათ, გეოგრაფიული ვიწრო ადგილით შემოზღუდული, იმიტომ რომ სვეტზე ბუნებრივია სამოძრაო და დიდი სივრცე არისო. ამიტომ მესვეტეობა არის, ასე ვთქვათ, წილნაყარი და შერეული დაყოდებულობასთანაც, როდესაც მოღვაწე ყოველთვის იდგა ფეხზე და სვეტის კედელზე მიყრდნობით, თუ კი თვლემდა ან იძინებდა, აი ამ ფორმით ხდებოდა მათი დროებითი დასვენება. ნეტარმა სვიმეონმა ახალ სვეტზე 8 წელი გაატარა. ამ ხნის განმავლობაში მან ასკეტურ ცხოვრებასთან ერთად სამწიგნობრო საქმიანობაც დაიწყო. იგი წერდა ეპისტოლეებს სინანულზე, ბერმონაზნობაზე, ქრისტეს განკაცებასა და მაცხოვრის მეორედ მოსვლაზე. მისი მოძღვრის და წინამორბედის გარდაცვალების შემდეგ მან აბსოლუტურად სხვა წესი, სხვა ასე ვთქვათ, განრიგი დაუწესა საკუთარ თავს. ეს იყო ამგვარი ტიპიკონი, შეიძლება ითქვას, რომ მას უნდა ელოცა მზის ჩასვლამდე და ასევე რა თქმა უნდა განუშორებელი იყო იგი სვეტისაგან. მზის ჩასვლის შემდეგ იგი კითხულობდა და წერდა და ასევე ღამის განმავლობაში ლოცულობდდა და მცირეოდენი დროით ისვენებდა მხოლოდ. სელევკიის ეპისკოპოსმა მისი მოძღვრის გარდაცვალების შემდეგ ასევე ინახულა იგი და კვლავ აღამაღლა იგი ხარესხში და უდლა დაასხა ხელი. ეს განაპირობა იმან, რომ მისი მადლმოსილების და კურნების შესახებ მრავალმა ადამიანმა გაიგო და მათ შორის ამის გამო იყო მასთან მიახლებული ეპისკოპოსი და როდესაც იგი თავად არწმუნდა მისი მოღვაწეობის გამოცდილების და მადლმოსილების შესახებ, მან როგორც უკვე ვთქვით, ხელი დაასხა მას უდლად.
ღირს სვიმეონთან მიმსვლელი ხალხის ნაკადი არ წყდებოდა. ცხადია, ხალხმრავლობას მონასტერში შფოთი შეჰქონდა. ამის გამო წმინდა მამამ საკვირველ მთაზე გადასვლა და იქ განმარტოებით მოღვაწეობა გადაწყვიტა. მაცხოვრის საკვირველმა გამოცხადებამ იგი თავის გადაწყვეტილების სისწორეში დაარწმუნა. ისწრაფეს სვიმეონ და ნოეში შვისაკვირველ მთაზე ამოსვლას, რადგან ამიერიდან ჩემ სახლად იწოდოს იგი, რადგან გავწმინდე მე ის და უმეტესად განვადიდო სახელი შენი მასზე და მე ვიყო შენთან. ასე გაამხნევა ღმერთმა თავისი რჩეული. ღირსმა სვიმეონმა საკვირველ მთაზე მესვეტეობა გააგრძელა. მოგვიანებით იქ ჯერ ტაძარი აშენდა, შემდეგ კი მონასტერიც დაარსდა. ამის შემდეგ უკვე ასევე განსაკუთრებული მოღვაწეობის ხანა იწყება მის ცხოვრებაში და მნიშვნელოვანი ასევე ისიც, რომ იგი ითვლება ქართველთა შორის მოღვაწე მამების, 13 ასურელი მამების მოძღვრად. სწორედ მისი კურთხევით იქნა მათი წამობრძანება საქართველოში, მან აკურთხა ისინი და როგორც სხვა მრავალი გამოცდილი მონაზონი და მოღვაწე იყო დამკვიდრებული მათ შორის და სულიერად განისწავლებოდნენ, ასევე იყო 13 ასურელი მამა მის ღვაწლს და მის სულიერ გამოცდილებას დამოწაფებული. როგორც უკვე ვთქვით, მესვეტეობა იყო განსაკუთრებული ღვაწლი, ვიწრო ადგილზე დამკვიდრების ფორმა და ამან განაპირობა სხვათა შორის მერე მისი მოწაფეების სულიერი ასკეზა და სულიერი ასკეზის ჩამოყალიბება. და ჩვენ ვიცით, რომ მის მიერ წარმოგზავნილი 13 ასურელი მამიდან ერთ-ერთი მისი სულიერი მემკვიდრე ანტონ მარტყოფელი ასევე არის ამ ღვაწლის მწირთველი უკვე საქართველოში და ისიც არსებს ერთ-ერთ მონასტერს მარტყოფში და ანტონ მარტყოფელიც ასევე მესვეტედ ითვლება და აი ამ ღვაწლის, განსაკუთრებული ღვაწლის მწირთველად. წმინდა სვიმეონ საკვირველთმოქმედის საქართველოსთან კავშირი ასურელი მამების ჩვენს ქვეყანაში ჩამობრძანებით არ დასრულებულა. ღირსი მამის ცხოვრებიდან ცნობილია, რომ საკვირველ მთაზე მასთან მრავალი ქართველი მიდიოდა და სამოღვაწეოდ რჩებოდა. ერთხელ წმინდა მოსაგრესთან ქართველი მღვდელი ანტონი მისულა და დამოწაფებია. წლების შემდეგ მოძღვრის კურთხევით ანტონ ქართველი სელევკიის ეპისკოპოსი გამხდარა. ღირსმა სვიმეონ მესვეტემ სვეტზე 68 წელი გაატარა. მას ამ ქვეყნიდან გასვლის დრო უფლისგან წინასწარ ეუწყა. წმინდანმა სულიერი შვილები დაიბარა და უკანასკნელად დალოცა. ნეტარი მამა 75 წლის ასაკში 586 წელს გარდაიცვალა. წმინდა მართლმადიდებელმა ეკლესიამ ღირსი სვიმეონ საკვირველთმოქმედი წმინდათა დასში შერაცხა და მისი ხსენების დღეთ ძველი სტილით 24 მაისი, ახალი სტილით კი 6 ივნისი დაადგინა.